Kutaisis numer ormutame tramet a sarcheno comisieshi, sarcheno ubnebis dasa complect eblat ganatrade bishetana, dress dilidan daitro. Kutaishi as otsdashuidi ve sarcheno ubdita complect eba, concursist esit mohteba. Comisia ex ersair chips, holodanarchen schwitzers, politicurip art ebits aradgenen. Numer ormutame tramet a saulco sarcheno comisieshi ganatrade bishetana, sam septembram de gazelle. Sam septembris tramet satam de shemuidanum. Konkursi mu na cele wysatujące sabamisi dokumentacja. Am tarzysz daszło lepiejszego, bo sa olkosarczyno komisja gadać pod konkursy zcesi tu winda ikne sarczyno saunu sarczyno komisji zcewreba. Co sabamisat? Czyli tad mains kamsazro likne ba mu kalakie bismierze musuli dokumentacja. Ano ramdena da aktmas kamotstile ba sarczyno kansa kutrabit musielowani arom sarczyno kamotstile ba konde tadamianeps. Dzisiaj wszystko samo sam degans chadeba, się mu sumułkę, drogi de głaps, sam sektembrandy. Dres socjalura dautzuel matina tin mardale i szulma had globruit fit martwolo bisheno bastan, shimshilo badaitro. Mise zimistwi socjaluri dachmare bishe cereba gachta. Mokala kiat hadeb srogans hadeba zeb asuchs orik virae lodeba. Dres mardale i szulma Dimitri kopaliantan shahodra moitrowa. Miuchedawat emisarom kutaisis mers mokala ketamireba, cholot huchaba tobitaks, istinatin mardale i szuls main chehuda, da misi probleme bimoismina. Kopalianta gasa obrebishemdek, mokala kem shimshilo bashetruda. No czemu problema gaits narunda misulikwa. Am zonunde radgan meshem shiloba gadaut kute etkazda lavt ragat inamde goba gamistai mesan da kavshirebdi bato Dimitri shevkhodrodi da me chemi rat problemam khonda da rogorits mkhonda me gavatsani bato Dimitris da vnakho davelodit molonebs rogor gamitardeba nu akha shimshilobas tsqita imasan da kavshirebit rats me mindoda is problema jerjerobit shevkhli am adamian da vnakho rogor gadatsdeba ჩვენ ახლა შევხვდით მოქალაქეს, რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ, ეს არის ორგანიზაციული საკითხი იყო აქ და ახლა ჩვენ დავავალებ მე ახლა ჩვენ სამსახურს, რომ რა თქმა უნდა განიხილონ და ნახოთ როგორ გადაწყდება, მაგრამ რა თქმა უნდა, აქ უპირველესად არის ის მომენტი, რომ მოქალაქეს არ მიეკცა ისეთი ყურადღება, როგორც საჭირო იყო და ახლა ჩვენ უბრალოდ დავავალო რამოდენიმე სამსახურს, რომ ეს საკითხი განიხილონ უბრალოდ და გადაწყდეს ისე, როგორც საჭირო იქნება. Kutaisis adgilobrivi tvitmartvelobis tanamshomlebi Mariamobis dghesasaultan dakavshirebit premiebs miigeben Kutaisis meris administratsiuli samsakhuris uprosis ganzkhadebit mzgavs premiebs tvitmartvelobis tanamshomlebze tselitsatshi 4 jer akhal tsels aghdgomas Mariamobis dghesasaultze da Giorgobas gatsemen tanamshomlebs premiis sakhit ertitvis khelpasis odenobis tankha dgheidan daerizxebat Irina Sakhelashvili aghnishnaps rom es qvelaperi sabiudjeto kanuntan shesabamisobashia პრემიები გაიცემა ჯერ არ არის გაცემული და პრემიები გაიცემა აბსოლუტურად ყველა თანამშრომელზე თითოეული მათგანის თანამდებობრივი სარგოს შესაბამისად ანუ ერთი ხელფასის ოდენობით. ეს თანხა მთლიანად ჯამში შეადგენს 365.740 და გაიცემა 367 თანამშრომელზე რამდენი სახა ამ წუთში ირიცხება ჩვენს შტატში. Rad się chyba tytuł premier bez temat, wecina tego tytuł, wecina tego tytuł, jest, że myślę, taka zostawa z ustorą. Zogada premier bez temat, radką darami na wecina tego tytuł, da zale na raz amatliani, da raz zory, winajden tytuł, tanem szomele, rumeli z musza obs, zutkot się sabami se, da zrobić ma se takie strebu, mowali obie wzad, co da uprometat, zachali se wyschoda z forma, mi chybuli rogorz, każdy sektor się se, radką da uciba, sadżaru sektor się, da zaczweni, a zutkot zatropnat, სამ მიმართულებით მუშაობის გაგრძელებისა იყოს სრულიად ცხადი და აშკარა. Kutaisis Lado Meschishvili sakhelobis dramaturgi teatris rezhisori Paata Milorava adgilobrivi khelisuflebis tsinaaghmdeg gamodis da khalakshi kulturis ganvitarebis programis ararsebobaze saubrobs. Misi ganzkhadebit Kutaisi archevnebis shemdeg araperi shetsvlila da sakhetsvli natsionalebi kulturuli proektebis ganxortsielebas khels ushlian. Paata Milorava momavali tslis adgilobrivi tvitmartvelobis archevnebshi monatsileobis miigebas gegmavs da sheetsdeba sakrebulos deputatis mandati moipobs. Araks khalaks კულტურისა და ძეგლთა დაცვის განვითარების პროგრამა არ აქვს სტრატეგია შემუშავებული. ეს არ ხდებოდა არც წინა წლებში და არ ხდება დღესაც. სამწუხაროდ ასე. შესაბამისად, ამ ქალაქის კულტურასა და ძეგლთა დაცვას მის განვითარებას ემუქრება სერიოზული საფრთხე. რადგანაც საკრებულოში და ადგილობრივ თვითმმართველ ორგანოებში უმეტესწილად მოკალათებულები არიან ნაციონალები და ყოფილი ნაციონალები, ხოლო მე განვაცხადე
რომ და კიდევ ვიმეორებ, ნაციონალური მოძრაობა ეს არის დამნაშავე პოლიტიკური ორგანიზაცია. შესაბამისად, მაქვს უზარმაზარეს სურვილი, მიხვდეთ იმისა, რომ ხელოვანი ვარ და მიმაჩნია, რომ მოქმედი ხელოვანის ადგილი პოლიტიკაში არ არის, მცირე ხნით დროებით ვიყარო კენჭი მომავალ ადგილობრივ არჩევნებში ქუთაისის საკრებულოში, ერთი რიგითი წევრის, ასე ვთქვათ, თანამდებობას. ვაჟა ფშაველას ქუჩაზე მთავარი მაგისტრალის დაზიანებამ წყლის მიწოდება სამი დღით შეაფერხა, როგორც მოსახლეობა აცხადებს, მათი პრობლემა წყალკანალში იცოდნენ, თუმცა რეაგირება მხოლოდ რამდენიმე დღის შემდეგ მოხდა. ადგილზე მისულ წყალკანალის წარმომადგენლების თქმით, მაგისტრალი დღესვე შეკეთება და დღის ბოლომდე მოსახლეობას წყლის მიწოდება აღუდგება. წყალი არ აღაქვს, წყალკანალში და მართლა არავინ არ პასუხობს. წყალი ხაზი მოქცენ ტყელა და ტუტუს იძახეს არის და ვсё, მეტი არაფერი. იზახიან გაფუჭებულიო, სამი დღე გაფუჭებულია, გააკეთეთ თვითონ გუშინ ჩართენ ის გაფუჭებული და მიქონდა თელი ქუჩა წყალზე ზედაწერტილი ქუჩა წყალი არ მიგვიღია. დაზიანებული იყო, არის ურდული 200 მმ-იანი, რომელიც გადამკაცსადგურიდან კაჩავდება მაღალ წერტილებში, მაღალი წნევით და ვცდილობთ, რომ აუცილებლად შეკეთდეს. პირველი ქართული დოკუმენტური ფილმის აკაკის მოგზაურობის ავტორის ვასილ ამაშუკელის ძეგლი, რომელიც კინოთეატრ საქართველოს მიმდებარე ტერიტორიაზე 26 მაის საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე გაიხსნა, სამი დღის წინ აიღეს. ამის მიზეზად ის კეთილმოწყობითი სამუშაოები სახელდება, რომლებიც აღნიშნულ ტერიტორიაზე მიმდინარეობს. ძეგლი თავის ადგილს რამდენიმე დღეში დაუბრუნდება სექტემბრის ბოლოს, კი მას საინტერესო დეტალი დაემატება. ეს კადრები არ იყო საფარი დამთავრებული, ჩვენ ისეთ ფორს მაჟორში მოგვიწია ძეგლის დადგმა. ამ წუთში უყურებთ, მიდის სამუშაოები, ძეგლი არ იყო დაფიქსირებული, სპეციალურად ანკერებზე ჰქონდა დამაგრებული, არ იყო, ანუ ჩადუღაბებული არ იყო. მოხსენით, შენახული არის საცავში, თვითონ ამ შენობის საცავში არის შენახული. იქ დატოვებული არის განათებისთვის ადგილები. ტერიტორიის შერჩევაც არ მოხდა შემთხვევით, იმიტომ რომ პირდაპირ მდებარეობს დღევანდელი სტომატოლოგიური კლინიკა, სადაც იყო განლაგებული გრანდ ოტელი და სწორედ იქ გაათენა ღამე აკაკიმ, ვიდრე თავის ყველაზე ცნობილ მოგზაურობაში წავიდოდა და სწორედ ამ მოგზაურობიდან დაიწყო ქართული კინოს ისტორია. ისა კიდევ ერთი სიურპრიზი ელოდებათ ქუთაისელებს. ჩვენ მაშინაც განვაცხადეთ, რომ ძეგლში მოგვიანებით უნდა ჩამონტაჟებულიყო სპეციალური მოწყობილობა, რომლის საშუალებითაც გამოჩნდება ის კადრები, რომელიც იყო გადაღებული რეალურად 1912 წელს. მართლმადიდებლური სამყარო დღეს ფერისცვალებას აღნიშნავს. ფერისცვალება 12 უდიდეს დღესასწაულს შორის ერთ-ერთია. ამ დღეს უფალი თავის სამოწაფესთან ერთად თაბორის მთაზე ავიდა სალოცავად, სანამ მაცხოვარი ლოცულობდა დაღლილ მოწაფეებს ჩაეძინათ. გაღვიძებისას ნახეს, რომ იესომ ფერი იცვალა. ამით უფალმა მათ ღვთაებრივი დიდებულება აჩვენა. მასთან იყვნენ მოციქულები პეტრე, იოანე, იაკობი. კიდონ წაიყვანა, რომ როცა ჯვარს აცვენდნენ მაცხოვარს, იმ ქვეყნის არსებობას ეჭვარ შეპარებოდათ. და მოვიდა ქრისტე დედამიწაზე, იმიტომ რომ შეინანეთო და ფერი იცვალეთო, ცოდულია ფერი სწორე თაბოს ნათეში მოაქციეთო. ვინც გაიგო, აგე ჩვენ აბაშე ოქროს საუკუნე, ღვთისმშობელმა ფერი იცვალა მანამდე წვენით. ამარი ქეთევან და აი რო ჩვენ წუწობის ფერზე ვიარეთ, დედის მანძილი დავგარეთ. დღევანდელი დღე არის დედის მანძილის დღე, მორწმუნე დედისა, ძული სამსულებისა და მე შევთხოვ უფალს, რომ ქართველ დედას დაუბრუნოს დედის მანძილის ღირსება. ქალის პატივისცემა ვისწავლოთ ჩვენ, ყველაფერი კარგად იქნება. ფერისცვალების დღესასწაულთან დაკავშირებით ყველა მოქმედ ტაძარში საზეიმო წირვა ჩატარდა, იკურთხა ხილი. დღეები ბევრი გაგვთენებოდეს ქართველებს. ქართველები ცოტა უფრო გამარჯვებული იყვნენ და ყველაფერ საქმეში გამარჯვებული და ჭკვიანად ემსახურებოდეს თავის საქართველოს, თავის ქვეყანას. მე საქართველოში არ ცხოვრობ, ბატონო, მაგრამ ქართველიერი მიყვარს და საქართველო მიყვარს და ამისათვის ყოველ წელიწად ჩამომდივარ და ვეფერები ჩემ საქართველოს. დღეს ფერისცვალების ბრწყინვალე დღესასწაულია, ის დღეა, როდესაც უფალმა უბრალო მოკვდავთ აჩვენა თავისი უფლის სახე. მე მინდა ეს ბრწყინვალე დღესასწაული ყველა ქუთაისელს, ყველა ქართველს მიულოცო და ვისურვო, რომ ის მარხვა, რომელიც სულიერად გვაძლიერებს, ყველას დაგვეცვას, რათა ჭეშმარიტებისაგან მიმავალი გზა ყველა ჩვენთაგანს გვეპოვოს.
Taboris mtaze peristvalebit upalma moțapeebs khiluli sakhit uchvena tavisi khvtaebrivi sheukmneli maradiuli nateli.